Hidbatumis parglebshi ki kuchis teatris dghebi gzaldeba kpireulis mesame dghe espanul dasi daetmoba. Msakhiobebis spektakls magi da oristvis tsarmoadgenen shemokhmedebzi jgupi meore dghe ukve batumshi imqopeba. Spektakli evropis moidanze saghamos 8 saatze daicheba. Tsian kargi shinarsia tam spektakls. Anu, წარმოიდგინეთ რომ იხსნება რესტორანი, მზადება ამ რესტორნისთვის, მზადება პირველი სტუმრის მიღებისთვის და ყველაფერი წავა ისე არა როგორც უნდა წავიდეს. რაღაც ფეთქდება, რაღაცა ფუჭდება, რაღაცა იწვის და ამ ფონზე როგორც ცდილობენ რესტორნის ხალხი, რომ რამერად მაინც მოხიბლონ მოსული სტუმრები. Და არის ძალიან მხიარო, ძალიან სასაცილო, ძალიან კარგი მსახიობების გაკეთებული.